მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ მოედა თქვენ მოხდით ჩემს არხზე. დღეს მე ვიღებ ისევ კითხვა პასუხს. ეს მინდა რაღაც რუბრიკასავით გამოვუშვა. ან თვეში ერთხელ, ან რამოდენიმე კვირაში ერთხელ იყოს ეს კითხვა პასუხი, რომ უფრო მეტი გაიგოთ ჩემს შესახებ. ავდები პოსტი ჩემ YouTube გვერდზე, სადაც გთხოვეთ, რომ დაგეწერათ კითხვები ჩემს შესახებ და ახლა გავცემ ყველას პასუხს. როგორი ადამიანები გაღიზიანებს? ძალიან მაღიზიანებს ადამიანები, რომლებიც არიან თავიანთ თავში ძალიან ეს შეყვარებულები, მაღლებული თვითშეფასები, ასეთ ხალხს ვერ ვიტან. კიდევ ვერ ვიტან ისეთ ხალხს, რომელიც 24 საათი იტყუება და ყველა რო უჯერებს მათ. აი ეგ მაღიზიანებს, აი სასტიკად. რა ხარ ზოდიაქოთი? მე ვარ ზოდიაქოთი კირჩხიბი. როდის გაქვს დაბადების დღე? მე მაგ დაბადების დღე 7 ივლისს. რა პროგრამას იყენებ დასამონტაჟებლად? ვიდეოს დასამონტაჟებლად ვიყენებ iMovies და ასევე ხანდახან Pixar-ს ვიყენებ, ზოგადად ამ ბანერების გასაკეთებლად ვიდეოსთვის. Harry Potter-ი თუ BTS-ი? არც ერთი და არც მეორე, იმიტომ რომ არც Harry Potter-ზე არ მაქვს ნანახი და BTS-ის ძალიან დიდი ფანი არ ვარ. ერთი პერიოდი გუსმენდი მათ ერთ სიმღერას, ის Idol, და ყველა ფიქრობდა რომ მე BTS-ელი ვარ და არ მივარ. არ ვარ. ვინ არის შენი საუკეთესო მეგობარი? ეს არის, ну, ამ კითხვასაც გავაცი პასუხი. შეგიძლიათ გადახვიდეთ ჩემზე ვიდეოში, რომელიც იქნება აღწერაში, მაგისი ლინკი და ნახოთ. რომელ ქვეყნებში ხარ ნამყოფი? მოდი გავიხსენებ. საქართველო, საქართველო და საქართველო. ხარ კეიპოპერი? არ ვარ კეიპოპერი. ხარ თუ ხარ ანიმეშნიკი? არც ანიმეშნიკი არ ვარ. თუ გექნებათ პრობლემა, რომ ესე ვიხედები, უბრალოდ ნოუთბუქი მიდევს აქ ჩემი. რას ვერაპატიებ საყვარელ ადამიანს? ვერ ვაპატიებ ტყუილს და ჭარაობას ჩემ ზურგს უკან. მომსულია ესეთი შემთხვევა, როდესაც ძალიან ცუდი რაღაცები ვლაპარაკეთ ჩემ ზურგს უკან, რაც მე თვითონ არ ვიცოდი ჩემ თავზე და ძალიან ბევრი საიდუმლო გაუმხელიათ კამათის დროს ჩემი სხვა მეგობრებისათვის, რომელიც არ იყო საჭირო გაემხილათ და ამიტომ არ მაქვს დავიწყებული, შემიძლია ესე ვთქვა, ეს წენა, მაგრამ ვცდილობ არ შემიჩნიო ეს მომხდარი ინციდენტი და ვერ ვაპატიებ ზოგადად ადამიანს ამ ჭორაობას ზურგს უკან და ტყუილს აი პირში რომ გატყუებენ და მას ვერ ვიტან. რა მოგწონს შენში ყველაზე მეტად? მე ჩემში რა მომწონს ყველაზე მეტად? შემიძლია უპასუხო, რა არ მომწონს ჩემში ყველაზე მეტად? ძალიან ფეთქებადი ვარ და ეგ არ მომწონს და კიდე ძალიან ეჭვიანი. არ მახსოვს რას უპასუხეთ ეს რაღაც როკ? ნო. რას აფასებ ადამიანში ყველაზე მეტად? ერთგულებას. რამდენი კრაში ყავდა? მე მყავდა სულ 2 კრაში. ხო, მეტი არა. რომ შეგეძლოს ერთი რაღაცა სასწაულის გაკეთება, რას გააკეთებდი? ეკოლოგიურ მდგომარეობას შევცვლიდი ჩვენს პლანეტაზე, იმიტომ რომ ახლა ვიცი რომ ძალიან ცუდი ეკოლოგიურ მდგომარეობა, ახლა ჩემს წინ არის გემები და სახლები, რომელიც არის ძალიან დაბინძურებული, კი არის ხედის ზღვაზე, მაგრამ ვუყურებ ამ საშინელ ნაგავს აყრელს, ესე რომ ვთქვა, და მინდა ეს ყველაფერი მოგვარდეს, რაც შეიძლება სწრაფად და რომ შემეძლოს მართლაც მოვაგვარებდი ამ პრობლემას. რომ სკოლაში სწავლობ? მესამე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი თამაში? ჩემი საყვარელი თამაში ჯერჯერობით არის პაპერიო. არა, პაპერიო არა, knife hit-ი, helix jump-ი, კიდე ერთი თამაში დამოვიწყდა სახელი. ისე ტელეფონის გარეთ ჩაულებრივი თამაში, როგორც ქვია თამაშს, ეს არის მონოპოლიო, კლასობანა და წრეში ბურთი. გიშტები ამ თამაშებზე. რა არ მოგწონს შენს ხასიათში? ვარ ძალიან ეჭვიანი და ფეთქებადი და მიყვარს ეს დაგრუზვა და არ ვივიწყებ ძალიან ბევრ ამის. ძალიან მანქანა მოგწონს. ზოგადად მანქანები არ მომწონს. ჩემთვის სულ რატომ გას ყოველ წელს, როდესაც სკოლა იწყება, არის სულ დატვირთული 4 შაბათი, იმიტომ რომ 4 შაბათს სპორტიც მაქვს, რამე მასწავლებელიც მაქვს, სკოლაში უეჭველი 7 გაკვეთილი მაქვს დღეს და ისტორია მაქვს უეჭველი. ყოველ შაბათს რატომ გაცემთხვევა ისე რომ ისტორია მაქვს. რომელი სოციალური ქსელი გიყვარს ყველაზე მეტად? YouTube-ი, იმიტომ რომ 24 საათი YouTube-ში ვარ. ვუყურებ სხვადასხვა ვიდეოებს და ამით დახნავლებს. YouTube-ის შემდეგ გქონი ეს არის Instagram-ი და Instagram-ის მერე Facebook-ი. სად გინდა იმოგზაურო? პარიზში. მარის გარდა ყავს თუ არა სხვა BFF-ი? კი მყავს.
რომელი ქართველი იუთუბერი მოგწონს? რომელი ქართველი იუთუბერი და მგონი ზეპერი, იმიტომ რომ ნუ რავი ყველაზე ნორმალური მგონი ეგა, ყველა ქართველი იუთუბერები. გადაგზავნეთ მას თუ ისნამ ზეპერს. პრივეტ ზეპერ. მეჯო. შენი აზრით კარგია თუ არა თავდაჯერებულობა? რა თქმა უნდა კარგია, იმიტომ რომ თუ არ ხარ შენ თავში თავდაჯერებული, ნუ ვერ გადადგამ წინ ნავიჯებს და უშვათ წარმატებისაკენ. ჩემი აზრით ყველაზე მთავარია თავდაჯერებულობა, თუ არ მე თავდაჯერებულობა, ჩემი აზრით, ეს პირადად ჩემი აზრით, წარმატებას ადამიანი ვერ მიაღწევს. თვლი რომ განსაკუთრებული ხარ? ყველა ადამიანი არის თავისებურად განსაკუთრებული. რა თქმა უნდა, მეც განსაკუთრებული ვარ, ყოველი თქვენთანგანაც განსაკუთრებულია. შენც განსაკუთრებული ხარ, დიახ, შენ მიყურებ და შენ ხარ განსაკუთრებული. იმიტომ რომ ჩემი ვიდეო ჩართე. აა, როგორ სწავლობ? სწავლობ საკმაოდ კარგად, დავამთავრე წლევანდელი წელი, დავამთავრე 9-ზე და 10-ზე. რომელი მომღერალი უფრო მოგწონს, კამილა კაბელო თუ არიანა გრანდე? არც ერთი არ მომწონს, სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ უფრო ძლიერი მომხრო აქვს არიანა გრანდეს. ამიტომ არიანა გრანდე. შენ საყვარელი საგანი სკოლაში? ხელოვნება და ინგლისური. რა გინდა რომ გამოხვიდე? არქიტექტორი. რა ტიპის ვიდეოებით აპირებ დატვირთო შენი არქი? სხვადასხვანაირი ვლოგებით, სალაპარაკო ვიდეოებით, კიდე მინდა დავიწყო კავერების გადაღებას. თუ გინდათ, აი თუ აქამდე შეხედე, ჯერ ერთი ძალიან მაგარი პიროვნება ხარ, თუ აქამდე ამ მომენტამდე უყურე ვიდეოს, ძალიან მინდა გადავიღო კავერები. ჩაუბლებრივი კავერები სხვადასხვა მომღერლების სიმღერებზე და თუ გინდათ, დაწერეთ კომენტარებში პლუსი და თუ არ გინდათ მინუსი. მეგობრებო, სულ ეს იყო ჩემი ვიდეო. თუ მოგეწონა, დალაიქეთ და კომენტარი და გამოიწერეთ ჩემი არქი. ხო, და მოკლედ მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის. შეყვარებული ყავს. კარგით მეგობრებო, მინდა გავამხელო საიდუმლო. აა, კი, შეყვარებული ყავს და მას ქვია